მოგესალმებით ბათუმელების პირდაპირ ჩართვაში. ჩვენ ვიმყოფებით ბათუმის საკონსტიტუციო სასამართლოს მიმდებარე ტერიტორიაზე ტრადიციულად, რადგან ყოველ საღამოს აქ მოქალაქეები მართავენ საპროტესტო აქციას, როგორც იცით, და ამ საპროტესტო აქციის მოთხოვნებია ის, რომ საქართველოში დაინიშნოს ახალი საპარლამენტო არჩევნები, სადაც ადამიანებს ექნება შესაძლებლობა, რომ თავისუფალ და დემოკრატიულ გარემოში შეძლონ მათი კონსტიტუციური უფლების თავისუფლად ხმის მიცემის საშუალება მიეცეთ მათ. ასევე აქ შეკრებილი მოქალაქეები ითხოვენ პოლიტპატიმრების გათავისუფლებას, რადგან იცით, რომ ამ დროისთვის 65-მდე ადამიანი იმყოფება რეჟიმის ტყვეობაში და მოქალაქეების მოთხოვნა ასევე, რომ უდანაშაულოდ დაკავებული ადამიანები გათავისუფლდნენ და ასევე მოქალაქეები, რომლებიც მე-9 თვეა პროტესტში იმყოფებიან, ითხოვენ, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება წავიდეს, ასე რომ ვთქვათ, ხელისუფლებიდან და საქართველოს დაუბრუნდეს ევროინტეგრაციის გზას, რადგანაც ქართული ოცნების ანტიდასავლური, ანტიევროპული პოლიტიკის შედეგად ქართველი ხალხი დადგა იმ საფრთხის წინაშე, რომ ძალიან მალე ჩვენ შესაძლოა დავკარგოთ ევროპასთან თავისუფალი მიმოსვლა, რომლის მეშვეობითაც საქართველოს მოქალაქეები ძალიან ბევრ სარგებელს იღებენ და ეს სარგებელი არის მრავალმხრივი, რადგანაც თქვენ იცით, რომ თავისუფალ მიმოსვლამდე საქართველოს მოქალაქეებს უწევდათ არალეგალურად წასვლა ევროკავშირის ქვეყნებში, იმისათვის რომ ემუშავათ, იმისათვის რომ ჯანმრთელობის პრობლემები მოეგვარებინათ. ძალიან ბევრმა ადამიანმა სწორედ აი ამ თავისუფალი მიმოსვლის შედეგად გადაირჩინა საკუთარი სიცოცხლე პირდაპირი მნიშვნელობით, მხოლოდ იმიტომ, რომ წავიდნენ საფრანგეთში ან ევროპის სხვა ქვეყნებს მიმართეს ძალიან მძიმე დიაგნოზების მქონე ადამიანები და მათ მიიღეს ხარისხიანი და სანდო სამედიცინო სერვისები სწორედ ევროკავშირის ქვეყნებში და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ყველა იმ ადამიანისთვის, საქართველოს ყველა იმ მოქალაქისთვის, ვისაც ჭირდება ხარისხიანი ზვირადღირებული მკურნალობა, მაგრამ აქ საკუთარ ქვეყანაში ამ ყველაფერს ვერ აღწევს. და სწორედ ევროპასთან თავისუფალმა მიმოსვლამ მისცა ადამიანებს შესაძლებლობა, რომ მათი პირადი საჭიროებები დაეკმაყოფილებინათ, პირადი პრობლემები, უმძიმესი პრობლემები მოეგვარებინათ, მათ შორის დასაქმება, მათ შორის ემიგრაციაში მყოფი ოჯახის წევრების მონახულება, რადგან იცით, რომ წლების განმავლობაში ვერ ნახულობდნენ ადამიანები თავიანთი ოჯახის წევრებს, რომლებიც ემიგრაციაში იმყოფებოდნენ. თუ რამის თქმა გინდათ, მოდი ჩაგწერს. გასართობად თუ ხართ? კი ბატონო. ხო. და წლობით ვერ ნახულობდნენ თავიანთი ოჯახის წევრებს და სწორედ ევროპასთან თავისუფალი მიმოსვლის შესაძლებლობა მისცა მათ საშუალება, რომ ენახათ თავიანთი ოჯახის წევრები და ძალიან ბევრი სხვა სარგებელი მიიღო საქართველომ აი ამ ევროპასთან თავისუფალი მიმოსვლით და ეს არ არის მხოლოდ თქვათ რაღაც პრაქტიკული სარგებელი. არაერთმა ქართველმა გააცნობიერა ის, რომ ევროპასთან თავისუფალი მიმოსვლა გარდა იმისა, რომ არის რაღაც კონკრეტული პრაქტიკული სიკეთეების მომტანი, ასევე ეს არის პოლიტიკური განაცხადი, საქართველოს პოლიტიკური კურსის არჩევანის განაცხადი, ის რომ საქართველოს ადგილი არის ევროპულ ოჯახში, ევროპულ ცივილიზაციაში, რომ საქართველო მიისწრაფვის წლებია უკვე რომ გახდეს ევროპული ოჯახის სრულფასოვანი ნაწილი, სრულუფლებიანი წევრი ამ ოჯახის და მას არ სურს და არც აპირებს რუსული გავლენების ქვეშ დარჩენას და ყოფნას. მიუხედავად იმისა, რომ რუსეთი ყველანაირად ცდილობს, თქვა, თუნდაც ქართული ოცნების ხელისუფლების საშუალებით, რომ თავისი გავლენები კვლავ დაიბრუნოს ამ ქვეყანაზე, ქართველი ხალხი მტკიცედ ამბობს, რომ ისინი არ აპირებენ იცხოვრონ რუსულ საქართველოში აგრესორ ოკუპანტი ქვეყნის გავლენის ქვეშ და ისინი ყველაფერს გააკეთებენ, იბრძოლებენ იმისათვის, რომ საქართველო დაუბრუნდეს ევროპულ გზას და როგორმე საბოლოოდ გათავისუფლდეს ოკუპანტი რუსეთის გავლენებისგან, რომელსაც მაქსიმალურად ხელს უწყობს ქართული ოცნების ხელისუფლება და ის არც მალავს უკვე და ღიად გამოხატავს თავის ანტიდასავლურ და ანტიევროპულ განწყობებს. ჩვენ
ყოველთვის ვცდილობ, რომ გავესაუბროთ აქ მყოფ ადამიანებს, მოგასმენინოთ მათი შეხედულებები ამ ბრძოლის პროცესში, თუ როგორ ხედავენ ისინი ამ ბრძოლის განვითარების გზას და შევეცდებით, რომ დღესაც გავესაუბროთ ადამიანებს ამ საკითხზე. მოგესალმებით, ბათუმელების ჩართვაში ხართ. როგორ მოგმართოთ? თაკო ვალიშვილი. თაკო, ეხლა ვესაუბრებოდი ჩვენს მსმენელს იმასთან დაკავშირებით, რომ მე-9 თვეა ფაქტობრივად 9 თვე გადის, რაც პროტესტში იმყოფებიან საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილი, რომლებიც აპროტესტებენ ხო ქართული ოცნების პოლიტიკას, ანტიდასავლურ პოლიტიკას, რომ მოწყვიტონ ეს ქვეყანა ევროპულ ორიენტირს, ასე რომ ვთქვა და დააბრუნონ სადღაც საბჭოთა რუსულ ორბიტაზე, რასაც არ ეთანხმება საქართველოს მოსახლეობა. თქვენ როგორც მოქალაქე როგორ უყურებთ ამ ბრძოლის მნიშვნელობას და ასევე მინდა ისაუბროთ ვიზა ლიბერალიზაციის დაკარგვის საფრთხეზეც, რადგან ძალიან დიდი ალბათობაა, რომ აი ქართული ოცნების ანტიდასავლური რიტორიკის და პოლიტიკის გამო შესაძლოა ძალიან მალე დაუკარგოთ ჩვენ ეს სარგებელი და რას დაკარგავთ თუნდაც როგორც ერთი ამ ქვეყნის მოქალაქე, თუნდაც პირადი მაგალითიდან რომ ვესაუბროთ ადამიანებს ამომრჩევლებს. იცით რა, 274 დღეა გავართ ქუჩაში უწყვეტი პროტესტი გვაქვს, სწორედ ამიტომ რომ ეს ბრძოლა არის არაპარტიული, არამედ ეროვნული და ამ ღირებულების მატარებელია აქ ყველა მოქალაქე, ვინც დგას და მთავარი ალბათ შიდა და გარე პრობლემა არის, რომელშიც ორი სხვადასხვა პრობლემა გვაქვს. იზოლაციაში გვექცევით გარედან, რამდენი ხანია უკვე უყურებთ, რომ არანაირი ვიზიტი აღარ იგეგმება, იზოლირებული ვყავართ დასავლეთს მთლიანად იმ ულტიმატუმებით, რომ თუ ჩვენ ესე გავაგრძელებთ ყოფნას გარკვეული სანქციების გარდა უკვე მოქალაქეებსაც შეეხებათ ეს პრობლემა და ეს პრობლემა არის პირველ რიგში ვიზების პრობლემა. იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ევროპასთან ჩვენი ინტეგრაცია და ჩვენი კავშირები, რომელსაც თუ შევწყვეტ და იზოლირებული აღმოჩნდებით, ალბათ ძალიან გაგუჭირდება არსებობაც კი. იმიტომ რომ ყველამ კარგად იცის, რომ ბოლო 30 წელია სწორედ დასავლეთისგან გვყოლა დახმარება და ჩვენ განვითარებულები იმიტომ ვართ, რომ ამ კულტურის ნაწილი ვართ. თუ ეს აღარ იქნება, მარტივად სწავლობთ განვითარებლობისგან, რაც თავისთავად არის ის, რასაც ყველა ამ ყველაფერს ართულებს ხო ბევრად ის რომ რაღაც რეპრესიული კანონები, რაღაც დრაკონული კანონების წება მოდის ყოველდღიურად და წნეხში ყავს ფაქტობრივად საქართველოს მოსახლეობა, ვინც კი რაიმე კრიტიკულ აზრს გამოხატავს რეჟიმის მიმართ. ძალიან კარგი მაგალითია გუშინდელი პრობლემა, რაც მოხდა, რომ არასამთავრობოების დაყადაღება მოახდინეს და თან მოახდინეს იმ კანონის ფარგლებში არა, რომელსაც იყო, რომ გამჭვირვალეობის კანონის ფარგლებშიც კი არ მოხდა იმის გამო, რომ გადაწყვეტეს, რომ ეს ყველაფერი უნდა შეიფუთოს როგორც სისხლის სამართლის დანაშაული და შეიძლება 20 წელიან უვადო პატიმრობით ჩასვან ადამიანები ციხეში იმის გამო, რომ იცავენ ზუსტად თავის ევროპულ მათ მიერვე მოწამლულ საქართველოს მოქალაქეებს ამ ორგანიზაციამ დაურიგა აერწინაღები, რომ ადამიანები არ მოწამლულიყვნენ და ქართული ოცნების პროკურატურა ამბობს, რომ ეს არის თურმე საბოტაჟი. ხო, ნუ ეს ასაცილოა, რა თქმა უნდა, ხო, მაგრამ გლობალურია ეს პრობლემა და ალბათ ბევრად მნიშვნელოვანი არის მოსახლეობას ვესაუბროთ გლობალურ პრობლემებზე. პირველ რიგში შიდა პოლიტიკაზე, რომ ყავს ამდენი უკანონო პოლიტპატიმარი, ყავს ამდენი უდანაშაულო ადამიანი, რომლებიც ვერცერთი ვერ გატეხეს და რა ვიცი, მე თვითონ აღფრთოვანებული ვარ ამ პროცესებში იმდენი ადამიანი აღმოვაჩინე. მათ შორის ჩვენ ქალაქში ერთ-ერთი გმირია, რომელიც არის მზია ამაღლობელი და ვისურვებდი, რომ მალე მორჩეს ეს უსამართლობა და რაღაცნაირად შევძლოთ ეს ბრძოლა მივიყვანოთ ბოლომდე. იმიტომ რომ ამ ქვეყანაში არავის არ სურს არც იზოლირება, არც უსამართლობა და დარწმუნებული ვარ, რომ ხალხი ამას ძალიან კარგად ხვდება, იმიტომ რომ როცა საჭიროა მარშებიც ძალიან დიდია, აქციაც ძალიან დიდია, ამიტომ ყოველდღურად აი რაღაცნაირად მაინც გაიყო ხო აზრი, რაღაცა ნაწილმა აირჩია არჩევნების გზა და მე ვფიქრობ, რომ მაინც დიდი ნაწილი არჩევს პროტესტს. თქვენ თქვენი აზრი რა არის, რომ რატომ არის მნიშვნელოვანი ხო დაუშვათ პროტესტში ყოფნა და არა არჩევნებში მონაწილეობა? მე ჩემ თავზე შემიძლია ვილაპარაკო საკუთარი განმოსახება არის, რომ მე ვდგავარ და ვაპროტესტებ ამ უსამართლობას, იმიტომ რომ ეს ბრძოლა ჩემთვის არის აბსოლუტურად ეროვნული.
ეს არ არის პარტიული ბრძოლა და მე ვთვლი, რომ ადამიანები დღეს უნდა იდგნენ ქუჩაში და დღეს უნდა ერთმანეთს დაუდგნენ გვერდში, იმიტომ რომ მინიმუმ არ გვაქვს უფლება რომ დავტოვოთ 70-მდე უდანაშაულო ადამიანი ციხეში. ეს არის მინიმუმი, რაც შემიძლია, რომ რის გამო შემიძლია რომ ვიდგე ქუჩაში და დარჩენი უკვე გითხარით და რა ვიცი, ძალიან დიდი მადლობა, რომ გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრება. გარდა იმ პოლიტიკური პროცესებისა, მძიმე პროცესებისა, რომელიც ქვეყანაში მიდის, ასევე ჩვენ ქალაქთან დაკავშირებითაც მინდა ასევე რომ მოგიყვეთ დღეს ბათუმში დაკრძალეს მსახიობი და რეჟისორი ოთარ ქათამაძე, რომელსაც ოთოს ეძახდნენ, ასე იცნობდნენ ამ ქალაქში. და ოთო ქათამაძე ერთ-ერთი პირველი იყო იმ მსახიობთაგან, რომელმაც ღიად გამოხატა პროტესტი ქართული ოცნების რეჟიმის მიმართ, ღიად გამოხატა თავისი მხარდაჭერა უკანონოდ დაპატიმრებული მზიამაღლობელის მიმართ და ასევე იმ პოლიტპატიმრების მიმართ, რომლებიც დღემდე ციხეში იმყოფებიან. ის ასევე იბრძოდა თვეების განმავლობაში ამ ადამიანებთან ერთად იდგა და იბრძოდა იმისათვის, რომ საქართველოს შეენარჩუნებინა თავისი ევროპული გზა და როგორც გითხარით, არ აღმოჩენილიყო ეს ქვეყანა სადღაც რუსულ, ასე რომ ვთქვათ, აგრესიულ გარემოში. აქ მინდა რომ მაინც ოთოსთან დაკავშირებით რთულია, ცხადია საუბარი, მაგრამ მინდა რომ გავესაუბრო აქ მყოფ ადამიანებს, აი მალხაზ ირემაძეს ხედავ ბათუმელების ჩართვაში, მალხაზ მსახიობი ხართ, არტისტი ხართ, ასე რომ ვთქვათ და ძალიან კარგად იცნობთ, დარწმუნებულია, იცნობდით ოთოს, ხო? და მის შრომას თუნდაც არა მარტო შემოქმედებით, არამედ დემოკრატიის დაცვისთვის, როგორ იდგა ის თვეები, აი აქ ამ ქუჩაზე, ამ ადგილას და ძალიან მძიმეა დღეს ამ ადამიანზე საუბარი იმ თვალსაზრისით, რომ დღეს ქალაქი დაემშვიდობა აი ასეთ აქტიურ, ძალიან ნიჭიერ და ძალიან შემოქმედებით ადამიანს და რა შეგიძლიათ მაინც თქვათ მის შესახებ? ალბათ ძალიან დიდი დანაკლისი იყო მისი ეს ყველაფერი, ხო, მისი წასვლა. მე ოთია უნიკალური ადამიანი და როცა ადამიანი გარდაიცვალა სესია მე ვხვდები რა მაგარი ადამიანი ყავდა გვერდით და ის მისი ყველა ნათქვამი რამოდი აი ესეთი რაღაცებს ამბობდა, თუმცა ცხოვრებაში წახვალა მისი თქოს ვაფასო ჩემთვის ყოველთვის ცოცხალი იქნებოდა ჩემს გულში. ისეთი პროექტები ქონდა, ისეთი ცვლილებებს გააკეთებდა, როგორც ამასაკში მან ცვლილებები შეიტანა ხალხის კულტურაში და ბევრ ახალგაზრდას იმდენი რაღაცები ასწავლა და თავისუფლების სადარაჯოზე იდგა პრინციპში ამ ქალაქში, ხო და ვაძავდით თავის ქმედებებს, სადაც რაფერს უთხოვდა, რასაც ამბობდა ყველაფერს სიკეთეს და თან ჩვენ სტუდენტობიდან ერთად მოვდივართ და ყოველთვის ამაზე გამორჩეული იყო ყველასგან სიკეთით და რაღაც ნიჭით და ეს ბათუმს დააგდა რეჟისორები ხო ცოტა ყავს ბათუმს, მეტად დრამაში და თან ის თაობაა, რომელიც პროფესორებმა გაზარდეს, ნამდვილმა პროფესორებმა და შემდეგ თავისი შეიძინა დედიცოდა ეს გამოცდილებით და რაღაც ჩება ხინჯი გულში ის რომ ბოლოს მას რაც ქონდა ის შემოქმედებითი ადგილები რაღაც უნდა რომ რაღაცა ჩაუწვეთე რაღაც შემოთავაზება ქონდა და ვერ მივახცეთ ერთად რაღაც დიდი პროექტები ქონდა. ოთია ის ოჯახს უსამძეთ მე ვერ მივედი. იდაშვილი და გამეღობა მაშინ იმის შემდეგ ძალიან ვეღარ ესეთ ადამიანთან ვერ მივდივარ და ვერ მივედი. ყველა გადაიტანს ყველაფერს, თუმცა მინდა ვთქვა რომ ყველა ის ადამიანი ვისაც თუ რამ ახსოვს ოთიასგან, ყველამ განახორციელოს მისი სიტყვა. მე მაგალითად ისეთი პროექტი მომიყვა, როცა შეიცვლება ეს ბედურება, მას ისეთი რაღაცებს ამბობდა, არამდილად რა ვიცი, და ჩამეწერა. ანუ იდეებით სავსე ადამიანი იყო. ისეთი პროექტი ქონდა კულტურის სფეროში, არა რაღაც დადგმა და რეფორმა. ძალიან ძლიერი ადამიანი,
აი რაღაცა მას რაც დაუდგამს და რაც ნახა ხალხმა და რაც ემოციები ის შესაძლებელი გარდა და რა ვიცი მის სამეგობრო ძალიან ახლო მეგობრებს ყველას უსამძიმრებ ყველამ ერთიანად მისი მიზნები რაც ხო ყველამ შევეცადო გამახორციელა მე ზემოდან მაძლევს ძალას რა ეს ვიოცებ ჩვენთვის მოცულობა აი წარმოუდგენელია 2000-ს გადაცვალება. წარმოუდგენელია ის, ვიცი ხო, 64-ში. ძალიან ძიმეა მის მასზე საუბარი. იმიტომ რომ ამ თვეების განმავლობაში გვახსოვს მისი აქტიურობა, თუნდაც როგორც კარგი მოქალაქის, მისი სამოქალაქო აქტიურობა და ეს მართლა რთულია, რომ ეს მასზე გვიწევს რაღაცნაირად წარსულში საუბარი. ადამიანი, როგორც ადამიანი თავისუფალი ხო და ყველაზე დიდი რაც ქონა რომ აქციებზე რომ ხო დიდ რამეებს ამბობდა და აკეთებდა ბევრი ეუბნებოდა და ხორციელდებოდა ის სიკეთები რაც ხდებოდა. საკვებს რო არ იგებდა და აი იმის გარდა ბევრი რაღაცას ვაკეთებდა. კი გვახსოვს აქციებზე რომ მოხონდა ზამთრის პერიოდში. ეგ ცალკე იმასაც აუსებდა, ყველაფერს ასწრებდა. და თავის დაიკოს განსაკუთრებულად რაც შემიძლია. მე რა შემიძლია, მე შევესწრები რომ შემიძლია როგორც მისი მეგობარი გაუდგეს ვერში. მადლობა. ხაზრობ გამიზიარეთ თქვენი მოსაზრება. შეგახსენებთ რომ ოთო ქათამაძე მსახიობი რეჟისორი 42 წლის ასაკში გარდაიცვალა ავადმყოფობის შედეგად მას ანევრიზმა გაუზღდა თავში და მისი გადაყვანა მოხდა თურქეთის ერთ-ერთ კლინიკაში, თუმცა სამწუხაროდ ვერ მოხერხდა მისი გადარჩენა. ოთო იყო მსახიობის, რეჟისორის, პიესების ავტორიც, კრებულიც ჰქონდა გამოშვებული. რამდენიმე წლების განმავლობაში იყო ის თეატრალური სარდაფის მსახიობი და სამწუხაროდ აი ასეთ აქტიურ ადამიანთან მოუხდა ამ ქალაქს დღეს დამშვიდობება. ასევე მინდა შეგახსენოთ იმ პროცესებთან დაკავშირებით, რაც ამ დღეებში განვითარდა ქვეყანაში, იცით რომ 7 არასამთავრობო ორგანიზაციას ქართული ოცნების ხელისუფლება, პროკურატურამ დაადო ყადაღა და საქმეები დაიწყეს ძალიან ძიმე მუხლებით, სისხლის სამართლის მუხლებით, რომელიც ითვალისწინებს სადღაც 10 და 15 წლიან პატიმრობას დანაშაულის დამტკიცების შემთხვევაში. თუმცა ამ შემთხვევაში ამ არასამთავრობო ორგანიზაციებს ქართული ოცნების ხელისუფლება ედავება იმას, რომ მან საპროტესტო აქციებზე მოწამლულ ადამიანებს, აი გაზისგან, ხუთავი აირისგან მოწამლულ ადამიანებს და შეუძინა თურმე წაერწინაღები, ფარები, ჟურნალისტებს შეუძინა აღჭურვილობა და ეს ყოფილა თურმე დანაშაული და აი ამის გამო უნდათ რომ ეს არასამთავრობო ორგანიზაციები და მათი ხელმძღვანელები დასაჯონ, რაც წარმოუდგენელია, ეს არ არის დანაშაული ცხადია. ამას გამოეხმაურნენ სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებიც, სოლიდარობა გამოუცხადა არაერთმა ორგანიზაციამ, ამ 7 ორგანიზაციას, რომლებიც ყველაფერს აკეთებდნენ ამ ქვეყანაში იმისათვის, რომ დაეცვათ ადამიანების უფლებები და მათ შორის არის საია საფარი, რომელიც სოციალურად დაუცველ ათასობით ადამიანს ემსახურებოდა, იურიდიულ მომსახურებას უწევდა, სასამართლოში უფასოდ უწევდა ადვოკატირებას, ძალადობის მსხვერპლ ქალების უფლებებს იცავდა და აი ამ ორგანიზაციებს ეძახის ქართული ოცნების ხელისუფლება მტრებს და ის რომ თურმე რაღაც საბოტაჟს ეწეოდნენ ისინი მათი ხელისუფლების წინააღმდეგ. აბსოლუტურად წარმოუდგენელი ამბავია, ცხადია, ამას გამოეხმაურნენ არაერთი დასავლელი სენატორები, პოლიტიკოსები და ცხადია მოუწოდეს ქართული ოცნების ხელისუფლებას, რომ შეწყვიტონ არასამთავრობოებისა და ზოგადად სამოქალაქო საზოგადოებისა და თავისუფალი მედიის დევნა. და ასევე მინდა გითხრათ, რომ
პოლიტიკური პატიმრების სასამართლო პროცესები ნელ-ნელა ასე რომ ვთქვათ დასასრულისკენ მიდის. თქვენ იცით რომ 65 ადამიანიდან თითქმის ნახევარს მიუსაჯა უკვე ქართული ოცნების სასამართლომ პატიმრობები. ეხლა ბოლო პერიოდში მიდის 8 სინდისის პატიმარის და ასევე კიდევ არის 11 სინდისის პატიმარი. მათი სასამართლო პროცესები, დასკვნითი სიტყვები წარმოთქვეს მათმა დაცვის მხარეებმა და სავარაუდოდ სექტემბრის დასაწყისში იქნება ამ ადამიანების მიმართ დადგება ქართული ოცნების განაჩენი, ასე რომ ვთქვათ. არ გვაქვს მოლოდინი, რომ რაიმე სასიკეთო გადაწყვეტილებას მიიღებს პოლიტიზირებული სასამართლო. სავარაუდოდ ამ ადამიანებს დატოვებენ პატიმრობაში, თუმცა ქართველი ხალხის ბრძოლა გრძელდება, როგორც ხედავთ. საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი იცავს თავის ევროპულ არჩევანს, რაც მთავარია საკუთარ უფლებას იცავს, სიტყვის გამოხატვის თავისუფლებას იცავს, რადგან აქ მარტო ევროპული გზის დაკარგვაზე არ არის საუბარი, ეს ყველაფერი მიბმულია ადამიანის ფუნდამენტურ უფლებასთან, რომ მას ჰქონდეს სიცოცხლის უფლება, ჯანმრთელობის უფლება, განათლების უფლება, უსაფრთხოდ გადაადგილების უფლება ქვეყანაში, სიტყვისა და გამოხატვის შეკრების თავისუფლება და ასე შემდეგ. და ქართული ოცნების ხელისუფლების კანონები, დრაკონული და რეპრესიული კანონები მიმართულია აი ამ ყველაფრის წინააღმდეგ, რომ ამ ქვეყანაში გააჩუმონ, გააჩერონ ყველაფერი, რაც ადამიანის უფლებებს და თავისუფლებას ემსახურება და აი ამ ქვეყნის მართლა სუვერენიტეტის და დემოკრატიის დაცვისკენ არის მიმართული. და როგორც თქვენ არაერთხელ მოისმინეთ ჩვენს ლაივ ჩარტვებში მოქალაქეებისგან, იცით მათი პოზიციები, ჩვენ ხშირად გთავაზობთ ამ პოზიციებს, რომ ეს ხალხი არ აპირებს უკან დახევას და თუ რეჟიმი ფიქრობს, რომ თქვათ ვიღაც დაიღლება, მოქალაქეებისგან ისმენთ, რომ ისინი არ დაღლილან და პირიქით აწი უფრო ენერგიულად აპირებენ ამ ქვეყნის დაცვას, რუსეთისგან პირველ რიგში, რუსული გავლენებისგან დაცვას, ავტორიტარული რეჟიმებისგან დაცვას და საკუთარი უფლებების დაცვას, რომ ეს ქვეყანა ერთხელ და სამუდამოდ გახდეს ევროპული ცივილიზაციის ნაწილი და არ დარჩეს რუსულ ორბიტაზე, იმ ქვეყანასთან, რომელსაც დღეს ერთი სახელი აქვს: აგრესორი, ოკუპანტი და ომის დამნაშავე. აი ამ სახელმწიფოსთან ურთიერთობა და თანამშრომლობა არ უნდათ საქართველოს მოქალაქეების ძალიან დიდ ნაწილს და აი ამისთვის იბრძვიან სწორედ აქ მყოფი ადამიანები და არა მარტო აქ მყოფი, იცით რომ საპროტესტო აქციები ქვეყნის მასშტაბით ბევრ ქალაქში იმართება, შორის თბილისში, ბათუმში, ქუთაისში, ზუგდიდში და ასე შემდეგ. ასევე 13 სექტემბერს იცით რომ დაგეგმილია ასევე ფართო მასშტაბიანი მასობრივი აქცია, რომლის დევიზი არის არა რუსეთს და დავიცვათ საქართველოს ევროპული არჩევანი უვიზო მიმოსვლის შენარჩუნებასთან დაკავშირებით იმართება. ეს აქცია, რომ საქართველოს მოქალაქეებმა კიდევ ერთხელ გააგონონ ხმა ევროპას, რომ იქნებ ქართველმა ხალხმა არ დაკარგოს აი ეს სიკეთე, აი ეს ჯილდო პირდაპირ გაგებით, რომელიც ევროპისგან, ევროკავშირისგან მიიღო ამ ქვეყანამ, თავისუფალი მიმოსვლა და არ დარჩეს საქართველო იზოლაციაში, სიღარიბეში და აი ამ რეჟიმის პირისპირ, რომლის ერთადერთი მიზანი არის დაასუსტოს საქართველო და საქართველოს მოქალაქე. მე მადლობას გიხდით იმისთვის, რომ ჩვენთან ხართ, გვისმენთ, იღებთ ჩვენგან ინფორმაციას, მე დაგიბრუნდებით ხვალ ამ დროს და გექნებათ შესაძლებლობა მოისმინოთ ასევე განახლებული ინფორმაციაც, ქვეყანაში მიმდინარე მოვლენები, ჩვენს ქალაქში მიმდინარე მოვლენები და ასევე მოусმინოთ თქვენს თანამოქალაქეებს იმ ყველაფერთან დაკავშირებით, რაც ჩვენს ქალაქში და ჩვენს ქვეყანაში ხდება. მადლობა კიდევ ერთხელ, რომ გვისმენდით, დროებით გემშვიდობებით.